ლოცვა განთია და მიმწუხრი სათქმელი წმინდა იოანე დამასკელისა. დიდება ის შენდა ღმერთო დამბადებელო და აღმგებელო ყოველთაო სულგრძელო და მრავალმოწყალეო, რომელი არა წარმწყმედ უჯილოებათა ჩემთა თანა, გმადლობ შენ უფალო, რამე თუ უმყოფელობისაგან ყოფად მომიყვანე მე ცოდვილი, გმადლობ შენ უფალო, რამე თუ უღირსად მყოფი ესე არა გარე მიმაქციე, არამედ მაცხოვნე და შემიწყალე მე აცა უფალო, შემიბრვენ მე, მრავალნი ბრალნი ჩემნი ნებსითნი და უნებლიეთნი, მეცნიერებით და უმეცრებითნი და არც ვინმე ბოროტსა მძოლსა, საწყალობელისა და ცოდვილისა სულისა ჩემისასა. უფალო, მიხსენ მე ყოვლისა დავიწყებისა და უმეცრებისაგან და ყოვლისა განსაცდელისა დატევებულობისაგან, უღირსი ცისა და ქვეყანისაი. უფალო, მიხსენ მე ყოვლისაგანვე მცონარებისა, უდებებისა, ზარმაცობისა, მოწყინებისა, გახსნილობისა, უძღებებისა და ცუდად დიდებობისაგან და აღადგინე გონებაი ჩემი ქმნა წმიდათა მცნებათა შენთა. ღმერთო, მილხინე ცოდვილსა, უფალო, განახვენ თვალნი და ყურნი გულისა ჩემისანი შიშისა მიმართ შენისა და უმჯობესნი სულისა ჩემისანი შენ განაგენ უფალო. შემიწყალენ მე რამე თუ უძლურ ვარ და რომლისასა შეუძლებელ ვარ მოთმინებასა. ნუ შეუნდობ განცდასა ჩემსა, არამედ განცდასავე თანა ყავ განთავისუფლებაი ჩემი. უფალო, დიდად შეგწოდე შემინდევ მე სახელისა შენისათვის წმინდისა. უფალო, მშვიდობით ყავ ცხოვრებაი ჩემი. უფალო, ნუ დამიტევებ ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩემისათა. უფალო, დამშვიდე წმინდაი ეკლესიაი შენი. წმიდაო დედოფალო ღმრთის მშობელო, მე გვეყავ თან ყოველთა თანა ზეცისა ძალთა, წმიდათა ანგელოზთა წინაშე მეუფისა ქრისტესა, შენდობა ცოდვათა ჩვენთა და ხსნად საფრთხეთაგან ეშმაკისათა. წმიდაო დედოფალო ღმრთის მშობელო, მეუფ გვეყავ ყოველთა წმიდათა ანგელოზთა, წინაისწარ და მართვილთა, რაითა შემიწყალოს მე სინანულისა მიერ კაცთმოყვარემან ღმერთმან უფალო იესო ქრისტე, ღმერთო ჩვენო მეოხებითა ყოვლადო ხრწნელისა, დედოფლისა ჩვენისა ღმრთის მშობელისაითა წმიდათა ანგელოზთა და მთავარანგელოზთა მთავრობათა უფლებათა და ყოველთა ზეცისა წესდმთავრობათა, წმიდისა იოანე წინაისწარმეტყველისა წინამორბედისა და ნათლისმცემელისაითა, წმიდათა თავთა მოციქულთა, წმიდისა პირველმოწამისა სტეფანესთა და ყოველთა წმიდათა საუკუნითგან სათნო ყოფილთა შენთაითა, ლოცვითა წმიდათა მამათა ჩვენთაითა, განკურნენ და მოიხსენე უფალო ხორციელი მამაი ჩემი და დედაი და ძმანი ჩემნი და ყოველი სული ქრისტიანი სასუფეველსა შენსა და მე ცოდვილი პირველ დაძინებულთა მამათა და ძმათა თანა და უჯელად წარმადგინე წინაშე საშინელისა და შესაძრწუნებელისა საყდრისა შენისა, ვითარც სახიერხარ მოწყალე და კაცთმოყვარე.